გამოსვლელი გთხოვთ. მოსმინოთ. ხო. ის თუ როგორ იქცევით ეხა აი ამ წუთას ამ დარბაზში კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ აბსოლუტურად შორს არის თქვენი პოლიტიკური გუნდი პასუხისმგებლობისაგან. დიახაც. ერთი პიტარდები არ გისვრიათ ეხა იქ საიდანაც ზიხართ. აი იქიდან ერთი პიტარდები არ გისვრიათ, აღარ ვიცი რამდენად ხედავ საზოგადოება და ისმის, როგორ იქცევა უდიდესი ნაწილი თქვენი დეპუტაციისა. ეს მეტყველებს იმაზე, რომ თქვენ არ გაქვთ გააზრებული. კოლეგებო, არ გაქვთ გააზრებული, რომ მართვის სადავეებთან ხართ თქვენ და თქვენ განსაზღვრავთ ამ ქვეყანაში ადამიანების ბედს. თქვენ შემოგცერიან პენსიონერები, ბავშვები, სტუდენტები და ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე და წესი და რიგით უნდა ეიმედებოდეთ. მაგრამ სანაცვლოდ იღებენ აი ამ დამოკიდებულებას. მე აბსოლუტურად სხვა გამოსვლა მინდოდა დღეს ქონოდა, მაგრამ დღის განმავლობაში, როდესაც გისმენდით, ძალიან ბევრჯერ შემეცვალა აზრი და საერთოდ იმასაც ვფიქრობდი, აქვს კი აზრი თქვენ მოგმართოთ მას შემდეგ, რაც გუშინ იკადრეთ და განსაკუთრებით თქვენმა პოლიტიკური გუნდის ხელმძღვანელი კადრულობდა. მაგრამ გუშინდელი დღე არის არაფერი დღევანდელთან შედარებით. თელმა ქართული ოცნების გუნდმა თქვენის თამადობით და მათ შორის მინისტრთა კაბინეტის წევრების მონაწილეობით დიახაც ხარი კი არა აუბით, უბრალოდ წაახალისეთ ძალადობა და თქვენ ღირსების დაცვის ეგიდით რეალურად ახალი ბიძგი მიეცით დაპირისპირებას და ურთიერთგისპობას ამ ქვეყანაში. დიახაც. ქალბატონი ეკა ბესელია საუბრობდა ძალიან ბევრს, რომ ღირსება არის უმნიშვნელოვანესი და ღირსება უნდა დაიცვას და მათ შორის პრემიერ-მინისტრმა. და შეგახსენებთ ქალბატონო ეკა ბესელია, შეგახსენებთ, რომ 10 მკვლელიდან 8 მკვლელი იძახის, რომ ღირსება დავიცავი, იმიტომ ჩავიდინე მკვლელობა. ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე, როდესაც გამოდის და მოუწოდებს საქციას პრემიერ-მინისტრს, რომელიც შორს არის აბსოლუტურად საღი აზრისგან შორს არის, დიახაც მიანიშნებს იმაზე, რომ ხვალინდელი და ზეგინდელი დღე ამ ქვეყანაში იქნება უმძიმესი და ამან უკვე ჰპოვა თავისი ასახვა. თქვენ სათავე დაუდეთ დაპირისპირებას, ბიძგი მიეცით ახალ დაპირისპირებას და ყველაფერს აკეთებთ იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში მოხდეს სამოქალაქო დაპირისპირება. ვიდრე თქვენ აქ იმყოფებოდით და ლაზღანდარობდით, დიახაც პირდაპირ ეთერში ტელეკომპანია იბერიაში, თქვენმა პოლიტიკური გუნდის წევრმა, თქვენი პოლიტიკური გუნდის წევრი, ქალბატონი ვინმე ხოფერია და ბატონი ოქიტაშვილი. ჩვენს პოლიტიკური საბჭოს წევრს ფიზიკურად გაუსწორდნენ პირდაპირ ეთერში, ზუსტადაც რომ ღირსების ეგიდით. რატომ იცით ბატონო გიორგი? თქვენ მიეცით ამის მაგალითი და თქვენ დაუდეთ სათავე. და მე თქვენს ადგილზე დღეს აქ არ მოვიდოდი პარლამენტში და დავწერდი განცხადებას და წავიდოდი. და იცით რატომ? იმიტომ ვერაცნობიერებთ რას დაუდეთ სათავე. ხვალინდელი და ზეგინდელი დღე შეიძლება ძალიან ძვირად დაუждდეს თქვენს პოლიტიკურ გუნდს. თქვენ წაახალისეთ ძალადობა და მიეცით კიდევ ერთი დამატებითი ახალი ბიძგი. და მე მოგიწოდებ შინაგან საქმეთა მინისტრო. შინაგან საქმეთა მინისტრმა განაცხადა, შინაგან საქმეთა მინისტრმა დაადასტურა, რომ იგი გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების შინაგან საქმეთა მინისტრი. გააკეთა განცხადება, რომ არანაირი კონტაქტი და ყველაფერზე ნული რეაქცია გაკეთდება იმ ძალასთან მიმართებაში, რომელსაც ქვია ნაციონალური მოძრაობა. და შეგახსენებთ, ნაციონალური მოძრაობა უკანასკნელ საპარლამენტო არჩევნებზე 9 მილიონი მოქალაქის მხარდაჭერით სარგებლობს. და ეს არის დისკრიმინაცია პოლიტიკური. და თქვენ ყველაზე წამყვანი უწყების ხელმძღვანელს ძალიან კარგად უნდა გესმოდეთ, რა განცხადება გააკეთეთ და ასევე როგორ აუბით ხარი ამჟამინდელ პრემიერ-მინისტრს. ამიტომ ეხლა მოგიწოდეთ, აიღეთ ტელეფონი ხელში და კაც კონტროლზე აიყვანეთ საქმე სისხლის სამართლის, რომელიც უკავშირდება ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრს ეკა წამალაში, რომელიც პირდაპირ ეთერში იქნა ფიზიკური თავდასხმის მსხვერპლი, სწორედაც რომ თქვენი უპასუხისმგებლობის გამო.
და გააფრთხილებთ. ნუ ეთამაშებით ცეცხლს. პატივი ეცით ამ ქვეყანაში ასთა სხვადასხვაობას. პატივი ეცით პლურალიზმს და თქვენ არ შეგეპაროთ ეჭვი. დასრულდა დრო ბატონო ნიკა. ამოიწურა დრო. აი 30 წამი დაამატეთ. დარბაზში თქვენ ხართ უმრავლესობაში, მაგრამ ამან არ შეგაცდინოთ. თქვენ არ ხართ უმრავლესობაში. ამ ქვეყანაში ამ შეწუხებული, დაჩაგრული, შეწუხებული და ეკონომიკურად შეჭირებული ადამიანი გაცილებით მეტია ვიდრე ხართ თქვენ. ამიტომ რაც არ უნდა ბევრი იყოთ, მარტო რომ დარჩი აქ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ ხალხის ხმა ამ პარლამენტში ისმოდეს. ხალხის ხმა ამ პარლამენტში ისმოდეს ყოველთვის, რაც არ უნდა ბევრი იყოთ. დასრულდა დრო. შემდეგი გამოსვლელი ბატონო ნიკა, დასრულდა დრო. ევროპული საქართველოს მოძრაობა თავისუფლებისთვის ბატონი გიგი წერეთელი. ხოთ ბატონო გიგი. ბატონო ნიკა, ხოთ. ბატონო ნიკა, ხოთ დაიკავოთ ადგილი. ბატონო ნიკა, მანდატური სამსახურს თხოვს რომ მანდატური სამსახური. მანდატურებს თხოვ რომ ბატონო ნიკა, ან დაიკავეთ ადგილი, ან გადით დარბაზიდან. მიმართავ ბატონ ნიკა მელიას, ან დაიკავოს ადგილი, ან გავიდეს დარბაზიდან. ბატონ ნიკა მელიას მიმართავ, ან დაიკავეთ ადგილი, ბატონო ნიკა. ბატონო ნიკა. კოლეგებო. კოლეგებო, გთხოვთ. გთხოვთ დამშვიდით. ბატონო ნიკა, გთხოვთ დატოვოთ დარბაზი, ეს იქნება უკეთესი. მანდატური სამსახურს თხოვ. ხო მანდატური სამსახურს აიყვანონ დარბაზიდან ბატონი ნიკა მელია. გთხოვთ. მადლობთ. კოლეგებო, გთხოვთ დაუბრუნდეთ ადგილებს. გავაგრძელოთ მუშაობა. კოლეგებო, გთხოვთ დაუბრუნდეთ ადგილებს. მანდატური სამსახურს კიდევ ერთხელ თხოვ. ეს არის უკვე აშკარა პროვოკაცია. ბატონ ნიკა მელიას თხოვ დატოვოს დარბაზი, თუ თვითონ არ დატოვებს დარბაზს, თხოვ ბატონო ნიკა. ეს არის პროვოკაცია აშკარა. თხოვ დატოვოთ. კი ბატონო, მიეცით ბატონ ნიკა მელიას საშუალება დაიკავოს ადგილი. კოლეგებო. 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 კოლეგებო, ხოთ მივცეთ საშუალება პარლამენტის წევრს დაიკავოს ადგილი, გავაგრძელოთ მუშაობა.
აცხადებ 2 წუთიან ტექნიკურ შესვენებას. კოლეგებო, გთხოვთ დამშვიდეთ. კოლეგებო, გთხოვთ დაიკავოთ ადგილები. კოლეგებო, ყველას გთხოვთ დაიკავოთ ადგილები. კოლეგებო, გთხოვთ დაიკავოთ ადგილები.